ნივთებს აგროვებთ? ეს არის ბევრი რამე მეგობრებს ნაჩუქარია. ცხოვრება ნაგროვებდა, ასე მთელი მაგას ასე რა იცი ძალიან ძველი ისენი ვარ, გესმის? რაღაცა როკერების ბეჭდები და ისენი და რაღაცა თქვენთან რომ გრონავშო მაღაზია იყო, ხო იცი? აი იქიდან რაღაცა მნიშვნელობა არაფერს არ აქვს ჩემთვის. ის აქ თავისი ისტორია, თავისი ბიოგრაფია, თავისი დანიშნულება, თავისი პატრონი ყოფილი. ხო, აი ყველა ასე თან ეს ბუნებრივად ხდება, როგორ იცი, აი მე არასდროს არავისთვის არაფერი არ მეთქვია, აი ეს რომ მოხვდებიან, აქ დაჟე უცხოები რომ ვიღაცამ მეგობარმა ვიღაც ნიდერლანდ. ხო, ეს ჩემი მეორე სამშობლოა. აგე ნახე ესენი ვინ არიან ახლა? ესა თეა. საყვარლები. მათო ესე. გველი. აა, მათო რაზე მეორე მითხარი? შიშველი ქალი, მაგი ქალია. მაგი კაცი ვარ, ხო ეტყობა რა. გოშები რატომია? დაინახა დედი. არა. აფხერთან იქ სულ. აი საოცრება ძალიან კარგი აურა არის და აუ აქ საღამოს წარმომიდგენთ. აა ზუსტად იგივე თქვა. ყველა მაგას ამბობს. აურა. ღვინო და მაგას მაგიტო უთხრა. ცოტა ხნით ხარ ჩამოსული, გვინდოდა რომ პიკასო გაგეცნოდა, მერე სხვა დროს როცა აი პროსტო დამირეკე ხო რა კინო კაი ახლა რო ვიყავი აქ თორე ისე გული დამწყდებოდა. ბიჭო, არაფერი არ პროსტო აქ ეხა სენაკში ვიდეთ ხო მიმდინარე. აუ რა ცუდია. ხო გაგეცნეს რაც ეს ისე მართალი პატარა ისინია. არა, ესენი არის ჟაჟი კალგებია, ესენი ყველა ესა სუვენირები. ნახე აი თევშებს შეხედე, ერთი ასეთი, ერთი კედაში ორი მქონდა მე გაკეთე. ხო, ეს ზუაჩკები. ჟუაჩკებითა გაკეთებული და რემონტი როგორც რემონტის დროს გამიფუშტა აი სტუდია. მე მახსოვს ეს თევშები სახლში. კი. ხო, კოტას ის გაუკეთე. შენ ხო გამიკეთე? ფორტებიან. ხო, ეს მიშა ჩემი მეგობარი. მიშა. ნახე ეს. ძალიან მაგარია. პროსტო ეს არის. ღმერთო შოკი მაქვს მე და ეს კასაჩოკი. აი ეს რა არის? ხო, ეს ესეც მეგობრის ნაჩუქარი. აი ყველას თავისი ნივთი მოაქვს. 42-ია თუ არ ვცდები. ყველა ცუდ ადამიანს ასე დაემართება. ყველა ეს ცუდი ადამიანი ტერორისტი ბიძია, ბაბუა არის და იმიტომ ეს რა არის? ხო, ამსტერდამი ალბათ. ეს ხო, ამსტერდამ ჩემ მეგობართან ერთად, კი ბატონო. ეს რა არის? ეს რა არის? ესა მაგი ტერაქტი რომ მოხდა, ტერაქტი ბერანდენმა ხო დაანგრია ამერიკის ის და ჩემმა მეგობარმა მოიტანა სომალიამ. ყველა თავისი ნივთები მოაქვს. არის მთელი დღე. მაგი როკერი არის გერმანელი. ეს არის აი ესა. მოდი მანახე. გადმოცილდა რა. ეს არის რადიოს ძველი ქალაქის ემბლემა, პატარა ბავშვის ტოსი არის, მიკროფონი არის და თუთუყურში. Ja, Autos sehen. Guck mal, Katzen, Auto. Guck mal, so viele süße Spielzeuge. Wo Guck ist mal. Katze? ნახე რა მაგარ არის შპილცოები. Dich, okay? ყველაფერზე ბავშვებით ვაუ. იმიტომ რომ აი ესეთი საყვარლობა აი ხო ეს სამყაროა რა, აი ესე იგი. მუზეუმები არის აი ესეთი აწეულების მანძილზე კი, აი თქვენ რო თქვით ახლა ზუსტად ყველა, აი უცხოდ რო შემოვა. პირველად რო არ ახსენოს, აურა არ არსებობს რა. იმასთან ერთად დაამატებს მე და აქ საღამოს წარმომიდგენე კაი ზაფხულის გასაფხულის საღამო. ზაფხულში რომ ჩამოყვა მერე მაგარი გოგო ხარ, აი ზუსტად. აბა რა, რას ლაბარა შეგრძნება ადამიანს, რომელსაც აქვს რეალური, აი ზუსტად აღიქვამ, ეს არის საუცხო ადამიანი ხარ რა. არა, აი თავისუფლების რაღაც ირაკლი, მან ნამდვილად ბედნიერი უნდა იყოს, შენ არის მეგობარი ყავს გვერდში რა. აი ისე მიხარია მაგის წარმატებები, რომ არ ვიცი რა, აი როგორც ჩემი შვილის, აი ნამდვილად გეუნებით და მაგარი ოჯახი ხართ რა. ძალიან კარგია რა. არა, შვილების ვიჟიძე ნამდვილად შევმატებ ერთ პატარა რაღაცა. ასეც უნდა ხასიათობს, რომ ჩვენც გავიხსენოთ ხო. კი, აი ყველას მე იმიტომ მიხარია, რომ მეც რაღაცა 1000 ერთხელ კოტეს კი კოტე გეტყვის კოტე. ყველას თავისი მერე გადის წლები რო ჩამოდია მოხს და რო ნახულობს, მერე ისე უხარიათ, რომ ყველა თავის ნივთს რო ნახულობს. მახსენდება ის პერიოდი რაღაც აი ვინ როდის აჩუქა რაღაცა. აი ეს მაგალითად ეს ჭიქა ეს ვიდეოში რო არის. ძუძუა და აქედან რო ღვინოს სვავს ესა. სუხანე ეგ ხო? აქედან ამ თავიდან სვამდე ტომი კახარებული. ეს ინგლისიდან ჩამოიტანა პირველად რო იყო ბაქარი. ბაქარი კი გახსოვს შენ ბაქრაძე. ას მეგობრები რო ჩამოდიან ზოგი მჩუქნის და ჩემი შეგროვებულების და მე ყველას თავის ნივთს და მე ის მახსენებს ჩემი მეგობარი. და რამდენი არა, წელი რაც აგროვებთ, აი რა. ეგ არის დედაჩემის სახლი არის, უბრალოდ იქეთ გაქირებული მაქვს, ახლა ეს კარები გადაკეტილი არის, თორე ეს ფორმით მიიღო, როცა მე ჯარიდან ჩამოვედი. 85-დან გამოვედი აქ და ნელ-ნელა და მერე უკვე რაღაცა 95 წლიდან მიიღო ესეთი თანდათან ამნაირი ბოლომდე. თორე ესე ერთი მეორე მეტი მესამე რაღაც. ისე, თუმცა არ არის დასრულებული რა. არა, აზდოს თან პატარა ოთახში ეტევა, ახლა გადავედი კედლებზე ზემოთ. ჭერზეც და ჭერზე ბოდიში ხო, ჭერზე. ნახე ნიკოს ნაწერი, ნიკოსი. ხო, ეს კოტე მოიყვანა. რომ ცოცხლობს კიდევ პიკასო. ნიკო გამაცნო კოტემ და ის დღე იყო პირველად და მერე რო ადგა ის ზუსტად შენი როგორც შენ ემოცია გამოხატე, ისე გამოხატა თავისი. იჯექით სვამდით ლაპარაკობდი და სპექტაკლი ქონდა და არ უნდოდა წასვლა, გაიგე სპექტაკლი. წასვლა არ უნდოდა. პროსტო რა, აი ძალიან მაგა. და მიაწერა თავისი. ისეთ ძვირფასია ჩემთვის ახლა ყველა ეს მე სულ ახსოვდა. მივთი და წარწერები. ეს რო ნახა და მოიკითხავდა ხოლმე რა შევა პიკასო. და აქ ეხა რამე პატარა საღამოებს ან რაღაც ესეთი იმას. ო იყო მას აი მაგალითად ბერამელიძე არის ერთი ჩვენი მეგობარი იყო. პირველად რო ჩამოვიდა თავისი კლასიკური ნაწარმოებების ის პირველი აქ. ნუ აქ პოლიტიკური ისინიც იყო 93-ში. იყო კლუბი პიკასო ასე. ხო, კლუბი და აი როცა ეს მთავრობა მოვიდა მის წინა ნუ მე დებდი რაღაცებს და მერე მოდიოდა თვითონ ხალხი, მე კი დამეპატიჟები არც ორგანიზაცია ის უბრალოდ ამის გარდა მეგობრები მოდიოდნენ ადრე და რა ვიცი სულ იყო აი საღამოები, პოეზია, ყველა თავის ლექსებს კითხულობდა, მოდიოდნენ ბავშვები, ახალგაზრდები და აი ეს ერეკლე დეისაძის თაობა. და სუხია მოდიოდა რაღაც ისტორიას ყვებოდა, ანეკდოტას ყვებოდა. ყველა ტელევიზია. გადატენილი რა. მე ვიცი თქვენ რანი, თქვენ მე ხა ვაკულე და თქვენ ჰიტლერის ნივთი არ გაქვთ აქ. აი გერმანიის რაღაც, აი ვეძებ რაღაც. გერმანიის ყველაზე მაგარი ნივთი რაც მქონდა, გაზეთი მქონდა რეიხის 37-ის და მისი რეიხის ფული მქონდა, მაგრამ ესე იგი სანამ აქ შემოვიტანდი, დაემთხვა ისე რომ ყველაზე მაგარი ძვირფასი მეგობარი არის ბავშვობის და მისი შვილი აგროვებს მუზეუმი აქვს ისტორიული და იმდენად ერთადერთი ნივთი მაქვს, რომელიც ნაჩუქარი მაქვს მისთვის გადაცემული რა და ზანგული მწყება დღემდე, მაგრამ იმდენად ძვირფასი იყო ეს ადამიანი, არაფრით არ შემეძლო რომ მისთვის იყო მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ იმას მუზეუმი აქვს სახლში გაკეთებული, ოღონ ისტორიული ფაქტების, არტეფაქტების. ხო მიხვდით და ნუ ასევე ყველაზე ძველი ნივთი არის ეს არის, კიდევ მეოთხე საუკუნის არის, ჩემი არქეოლოგი მეგობარი არის. ფანჩულიძეები კი იცი შესაძლოა ხო სოფოს ნაჩუქარია არქეოლოგი რომელმაც ნინოს ვიცნობ ძალიან. ნინოს და ნინო ამერიკაშია გათხოვილი კი. აქ 22 საათი აქ იყო ერთ პერიოდს. ნინო? ნინო კი. მაგარი გოგო, ძალიან მეც. ჭკვიანი, გონიერი, კარგი ადამიანი. ძალიან მაგარი. მე ვგიჟდები ნინოზე, აი ნაღდად. ეს მისოს არის ხო ესა? შენ პიკასოს არის. პიკასოს აუ რა გოგო იცი? პროსტო რა. მე შემდეგ ჩამოსვლა თათაც ეს არის საჭირო. პუტინი. კარგი შეფასება აქვს ა. ხო, მაგიც ნაჩუქარი არის. ხო, მაგი აი მაგია თათა, ხო. სასიამოვნო ასე. მაგი ხეზე პირველი ნამუშევარი ჯარში გავაკეთე ხიდან ნეცკებს და. ჩემი თათა. რაღაცა გერმანულად, ეს გერმანულად. ყველა თათა. Eigenes Eiscreme dabei. ხო, ეს ჩქინდება. Eigenes Eiscreme. არ დასვა რო აქ არ უყურე, აქ არის მუზეუმში ვართ ახლა ჩვენ. აი თქვენ გეხუტონე. ძალიან საყვარელი. კაი, წავედით ხალხო. კაი, წავედით. მოგვიანდება. ფრედი. ასე მშრალად ძალიან უხერხულად. კაი, რას ლაპარაკობ? აბა დროებით პიკასო. ჩვენ ხო თავისუფალი ხალხი ვართ. კი, გაცილებთ. ხელი არაფერს მოკიდე. გაცილებთ ეხლა თან სამახსოვრო დაგჭება. ძალიან მაგარი იყო. ძაღლის არ შეგეშინებთ. შეიძლება ამის გამაზვა, ხო, აბა რა. ისე ლამაზად იხის. სტალინი არ უნახია, სტალინზე წაწერა. სად არის სტალინი? აქ ვიყავ, დავინახე რომ გამოვედი. მე ვარ ბელადი. მომწონს ასეთი შეფასება სამართლიანი. ეფავს ასე. აი, გაჩეთ. გაჩეთ, დაწყარი. დაწყარი ტკილა ნერვიულა. ბედნიერად, კარგად. შენ გეხუტუნეთ. გაკოცებ კიდევ ერთხელ. მადლობა უხლეს. კი, კოტე. ორშაბათი აქა ვარ და შევხვდეთ. გელოდები, კოტე ყოველთვის დამირეკე უბრალოდ ცოტა ადრე. Danke schön. Danke schön. აი, რატო ყეფავ? დაწმარდი?